გამარჯობა, სტუდია ვაშინგტონი ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივი პროექტი. ვაშინგტონიდან ქართლო შარაშენძე მუშაობს. 9 თებერვალს ამერიკის შეერთებული შტატების სენატში ამერიკის 45 პრეზიდენტის დონალდ ტრამპის იმპიჩმენტის პროცესი დაიწყო. წარმომადგენელთა პალატამ პრეზიდენტის იმპიჩმენტს მხარი უკვე დაუჭირა და მუხლები სენატს გადასცა. ახლა პრეზიდენტის ბრალეულობის საკითხი სენატმა უნდა განიხილოს. პრეზიდენტს ბრალი ამბოხების წახალისებაში ედება. 6 იანვარს ტრამპის მომხრეებმა ვაშინგტონში კაპიტოლიუმის შენობაზე თავდასხმა მიიტანეს. სანამ ისინი კაპიტოლიუმისკენ გაემართებოდნენ, პრეზიდენტმა თავის მხარდამჭერებს მიმართა და უთხრა, რომ ებრძოლათ. კაპიტოლიუმზე მიტანილი შტურმისას 5 ადამიანი გარდაიცვალა, ათობით მოქალაქე დაშავდა, 11 კი დაკავებულია. სენატის მიერ პრეზიდენტის იმპიჩმენტს სენატორთა 2/3 მხარდაჭერა, 67 სენატორის თანხმობა სჭირდება. სენატში 50 დემოკრატი და 50 რესპუბლიკელია, რაც იმას ნიშნავს, რომ დემოკრატებმა 17 რესპუბლიკელი უნდა დაითანხმონ. დიდი ალბათობით დემოკრატები ამას ვერ შეძლებენ და სენატი პრეზიდენტ ტრამპს მეორედ გაამართლებს. ამერიკის კონსტიტუციაში ნათლად არ არის გაწერილი ის, თუ რამდენ ხანს და როგორ უნდა მიმდინარეობდეს სენატის საიმპიჩმენტო სასამართლო. ამიტომ ყოველ ჯერზე სენატის უმრავლესობისა და უმცირესობის ლიდერები წესებზე თანხმდებიან. წესებს განსაზღვრავს კორონავირუსის პანდემიაც. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის ჯგუფის ხელმძღვანელმა, რომელიც ჩინეთში COVID-19 წარმოშობას იკვლევს, თქვა, რომ ღამურები ვირუსის სავარაუდო წყაროდ რჩება და რომ ვირუსის გადაცემა შესაძლებელია გაყინული საკვებით მომხდარიყო. მისი თქმით, ეს საკითხი დამატებით კვლევას აჭირვებს. მან ვირუსის ლაბორატორიიდან განჟონვის ალბათობა გამორიცხა. პიტერ ბენ ემბარეკი, რომელიც ჩინეთის ქალაქ უჰანში დამოუკიდებელი ექსპერტების ჯგუფს თითქმის ერთი თვის განმავლობაში ხელმძღვანელობდა, ამბობს, რom ჯგუფმა ახალი ინფორმაცია აღმოაჩინა, მაგრამ ვირუსის აფეთქების სურათი დრამატულად არ შეცვლა. რომელიმე პირველ წყაროცხოველიდან უჰანის ბაზრამდე სავარაუდო გზა შეიძლებოდა ყოფილიყო ძალიან გრძელი და რთული და ამასთანავე ამ პროცესში საზღვრების კვეთაც ყოფილიყო ჩართული, თქვა ემბარეკმა თითქმის 3-საათიანი პრეს-კონფერენციის დროს. ემბარეკმა აღნიშნა, რომ ვირუსის წარმოშობის ძიება ღამურებზე, როგორც ინფექციის ბუნებრივ მატარებლებზე მიანიშნებს, თუმცა ნაკლებად სავარაუდოა, რომ ეს ვუჰანში მოხდა. ჯანმოს გუნდის განცხადებით, ისინი ასევე სწავლობდნენ სისხლის ნიმუშებს ჩინეთში, რაც აჩვენებს, ვრცელდებოდა თუ არა ვირუსი უფრო ადრე, ვიდრე თავდაპირველად ფიქრობდნენ. ჩინეთის წარმომადგენელმა ლიან გვანიანმა კი აღნიშნა, რომ ჩინურმა მხარემ ახალი კორონავირუსის უფრო ადრეული გავრცელების ნიმუშები აღმოაჩინა, რომელიც პირველ შემთხვევებს რამდენიმე კვირით უსწრებს. მისი თქმით, ეს მიანიშნებს, რომ შესაძლოა ვირუსი სხვა რეგიონებში ვრცელდებოდა და ის შეუმჩნეველი დარჩა. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის ეგიდით სპეციალისტები ვუჰანში 14 იანვარს ჩავიდნენ. სხვა ადგილებთან ერთად ისინი იმყოფებოდნენ ვუჰანის ვირუსოლოგიის ინსტიტუტში და ზღვის პროდუქტების ბაზრობაზე, სადაც ოფიციალური ვერსიით ინფექციის ერთ-ერთი პირველი შემთხვევა აღირიცხა. მოკლე ფორმა ჯანმრთელობასთან დაკავშირებული რამდენიმე კითხვა: სწრაფი აცრა და ვაქცინის ბარათი. ეს არის სტანდარტული პროცესი, როცა ამერიკაში მსურველი ვაქცინას იკეთებს. ვაქცინაციის ბარათი პატარა ფურცელია, რომელსაც მედპერსონალი ხელით ავსებს. სკოლის მასწავლებელმა მერილენდიდან ცოტა ხნის წინ სწორედ ასეთი ბარათი მიიღო. მითხრეს, რომ ბარათი არ უნდა დავკარგო, უნდა დავრწმუნდე, რომ თან მექნება, როცა ვაქცინის მეორე დოზის გასაკეთებლად მივალ. ვაქცინაციის ბარათი სამ კვირაში გასაკეთებელი მეორე დოზის ერთგვარი შემახსენებელია, მაგრამ ის ასევე არის ელექტრონული აღრიცხვის სარეზერვო ასლი. So everybody who gets a ყველა შტატში თითოეული აცრის შესახებ ინფორმაცია ელექტრონულ რეესტრში დარდება. მაგრამ ტანი ფიქრობს, რომ სერტიფიკატის გაყალბება მარტივად შესაძლებელია, ამიტომ ახალი სისტემა სურს, რომელსაც ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია განიხილავს. I think there has to be validation. ფიქრობ, რომ უნდა არსებობდეს ამ ინფორმაციის გადამოწმების დადასტურების გზა. ამიტომ ფიქრობ, რომ ინფორმაციის ციფრული უსაფრთხოებაა საჭირო. ჭკვიანი სერტიფიკატი, რაზეც ჯანმომშელებს. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციას უკვე აქვს ეგრეთ წოდებული ყვითელი ბარათი, რაზეც ზოგადად ვაქცინაციის შესახებ ინფორმაციაა დატანილი და ზოგიერთ ქვეყანაში შესასვლელადაა საჭირო. არსებობს იდეა, რომ იგივე COVID-19 ვაქცინისთვისაც გაკეთდეს. საჰაერო ტრანსპორტის საერთაშორისო ასოციაცია ვაქცინაციის აპლიკაციაზე საუბრობს. სამგზავრო საშვი არსებითად აპლიკაცია, რომლის ჩამოტვირთვაც ტელეფონში იქნება შესაძლებელი. ეს კლიენტ საშუალებას მისცემს მისი ციფრული იდენტიფიცირება მოხდეს. Apple iOS or Google Play for Android. მსგავსი ციფრული პასპორტის შემუშავებაზე ასევე მუშაობს ეკონომიკის საერთაშორისო ფორუმი.
საუბარია პლატფორმაზე, რომელიც სამედიცინო მონაცემებს ინახავს. So in the US, everybody is required to send შერტებულ შტატებში ყოველას მოეთხოვება ვაქცინაციის შესახებ ინფორმაცია შტატს მიაწოდოს. შტატი ამ ინფორმაციას რეესტრში ინახავს. ის, რაზეც ჩვენ ახლა ვმუშაობთ, პლატფორმა სწორედ ამ რეესტრთან უნდა დაკავშირდეს. ასე ამ ინფორმაციის მიღება თავად შეგეცნებათ. Back to you. მაგრამ ადამიანის უფლებების დამცველებს აპლიკაციის იდეა აწუხებთ. ისინი ამბობენ, რომ smartphone-ი ყოველას არ აქვს. ვაქცინაციის ძვირადღირებულ ტელეფონებთან დაკავშირება არ ემსახურება სამოქალაქო თავისუფლებებისა და უფლებების მიზნებს. დეველოპერები ფიქრობენ, რომ აპლიკაციების სრულად ამუშავება 2021 წლის ბოლოსთვის იქნება შესაძლებელი. ოფიციალური პირები აცხადებენ, რომ ყველაფერი იმაზეა დამოკიდებული, რამდენად სწრაფად მოხერხდება ვაქცინაცია მთელს მსოფლიოში და როდის გახსნიან ქვეყნების საზღვრებს. ეს სტუდია ვაშინგტონია, მე ქართლო შარაშენიძე ვარ, ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის. ერთობლივი პროექტის ხილვა ყოველ სამუშაო დღეს რეგიონულ მაუწყებელთა პირდაპირ ეთერ შეგიძლიათ. ასევე გვეწვიეთ ჩვენს ოფიციალურ ვებგვერდზე www.amerikisxma.com და შემოგვიერთით Facebook-ის, Instagram-ისა და Twitter-ის გვერდებზეც.